Media găsirea obiectivei mereu este odihnă. Ganac, zopt pierda pierda și mai uzgabul vas tămțarul gău da. Anghi cineze gău uzgabit trandel gădă ce măsda uisă obrept. Nici noi vândem tavar politicor să cât trebuie patriotal în sistem domare da. Uitar chan mora uita. Cristian Democratul partid sistem domare conștia George au pasu xaben. Chiar și cât trebuie dimat lupa studiași. Stom robistui. Prima lisa cât trebuie nașida politicor. Tehnten da găsirebit mîndarom. Micos Americii Justiției Departamentul Smer Garcelabul document abit care guram. Schiarșuit mete atasi dolarista tota kite uprometis. Harjebiaks Michael Saakashvili sojaks lobism și am spus rom da ibej do sertașerso media și statiebi da sertașerso experte mai sau bron im mdgomare obazera mdgomare obaz aks Michael Saakashvili ce am te obist falsaz risit rat falsaz la usmas rom armo cinde sogurt amebuli Patimari, როგორც მოწამლული პატიმარი და ქართული ოცნება პუტინის დავალებით მას როგორ სტანჯავს საპატიმროში. Ეს არის მიზანი აი ამ სტატიების და აი ამ ხარჯების. Ქართული ოცნების განცხადებიდან კირჩება შთაბეჭდილება, რომ ძალიან უსუსურ მდგომარეობაში იმყოფება მართველი პარტია, რადგან ამბობენ, რომ უნდათ გადაიხადონ შეკვეთილ სტატიებში ფული. Ეს ჩვეულებრივი ფორმა არის მედიასთან ურთიერთობის. Magram, da, s-a urmărit, s-a arsurs, cartul este nebiscan, ai fost pul. Da, cu amas mi-au avut, i cam de rog, ca naș, cuneva, ragaț, gansta. Imistrom, politicul procese, avem clienet, aris, cadar tuli, Mihail Saakashvili, ce-am tău, bist, comare, obaze, cartul este nebisc, pasul se da, zicem, de da, zicem, de. Es vitare, babat, îmi dau, ramde ne da adecvator, de ramde ne ce se ba misia, im real obis, rașit, schaurop, sunt eli cu ecana, moț cu etelia politicul procese, s-a zugat obaz, politicul respectrist. Gadartulia ისე ორი აი ამ პოლიტიკური პოლუსის ურთიერთობაზე ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ. Თქვენ ზოგადად ისეთ კითხვებს მოთხოვნე, რომელიც ერთი კითხვა 200 კითხვა და რა რა რა. Იმედი მაქვს, რომ გვეყოფა ქრონომეტრაჟი პასუხების გასაცემად. Იცით რა. Ჩვენს ქვეყანას მართავდა ნაციონალური მოძრაობა. Შემდეგ ნაციონალური მოძრაობა მოცილდა ხელისუფლებას და მართვაში მოვიდა ქართული ოცნება. Ეს ყველას გვესმის. Როდესაც ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოვიდა, ნაციონალური მოძრაობა, როგორც პარტია, პრაქტიკულად მკვდარი იყო. Მას ხარდამჭერები არ ყავდა. Მე ყოველთვის ვამბობდი და ვიმეორებ, რომ მას მე 10 წელი გავიდა და ამ 10 წლის განმავლობაში ნაციონალურ მოძრაობას ხარდამჭერი არ ყავდა და არც დღეს ყავს. Ეს არ ნიშნავს, რომ საერთოდ არც ერთი ხარდამჭერი არ ყავს. ლაპარაკია სოლიდურ წარმომადგენლობაზე. ნაციონალური მოძრაობა 10 წელი მართავდა ქვეყანას. Ამ პერიოდში ჩაიდინა ყველანაირი წარმოუდგენელი დანაშაული და შეაზიზღა მთლიანად თავისთავად ქართულ ხალხს. მიუხედავად ამისა, ხო ხელისუფლება იყო და ხელისუფლებას რაღაც ხარდამჭერი ყოველთვის ყავს, როცა ის ჩამოცილდა ხელისუფლებას, რეალურად მას უჭერდა ალბათ 12-15% მხარს, პლუს ჰქონდა ადმინისტრაციული რესურსი და მაშინ ამერიკის ელჩი აცხადებდა, რომ 30%-ზე თანახმა იქნება ნაციონალური მოძრაობა. Მაგრამ ქართულმა ოცნებამ და მასში იმ დროს ჩანერგილმა, Usupașvilma, Hidașelma, Berzenișvilma, tu kide meore Berzenișvilma, da kide scoipma, im de nega, a ketes ro, ormoci procenti mai este da uțeres naționalul moțrobis. Ikidan mokolebuli naționalul moțrobis, hardam ce te raudu, nu, kalebul obda, magram kartul li oțneba, atsoț chleb da mas, helov nurat. Suli zahtaro, esarim tavari opozițiuri zala, ariho, mare izahtaro, ari. Mitingze მოყავდა 6000 კაცი და ამბობდნენ რომ მოიყვანათ 15000 კაცი. Ყველანაირად აცოცხლებდნენ. Ამას იმიტომაც აკეთებდნენ რომ დასავლეთის თხოვდა, დასავლეთი კი არა, სააკაშვილის პატრონები დასავლეთში, სააკაშვილის პატრონები მთელი დასავლეთი არ არის. Და იმიტომაც აკეთებდა რომ შიგნით ქართულ ოცნებაში იგივე უსუფაშველები და სხვები და სხვები ეუბნებოდნენ რომ ეს სწორია. Roa ესენი უნდა გავხადოთ მეორე ძალა და სანამ ესენი იქნებიან ჩვენ კარგად ვიქნებით. Ამ გზით იარა ბევრი წელი ქართულმა ოცნებამ ხელოვნურად უმატა უმატა ამათ რეიტინგები და ბოლოს 2020 წელს
Dauzele, armoadele, didi procente, roți amat, arconda, taramarto, is procente, hutmet procente, vera egipte. Eu vreau după magali procente. Deci, ce în mod pare, procente, bine, magat, gada, uze. Mașin, ce în vam, bob, ditru. Tavari, dar, tmas, vigept, ce în tu, ce în gavice, evit. Uela, dar, tmas, am avut cu enze. Rați mohta, ghideoți. Ahla, rogori, vitareba. Ahla. Cartul lui Otsneba, Rusetis agenti țari, Putinis agenti țari, Ivanișvili Putinis oligarhi țari, cu el ne-a rebral de bebia, Adrian Amas, ce am văzut, ne-a hlamat, e zahien, da, ceșmarite, bez, șucura, da, simatlis, da, democratii, sa acașul, da, nați mudrauba, da, e hla, amat tauis tauzei, tu nu se scola pe. E sari, e tim hare sa chitris. E orim hare, e saru, arce e hla. Aranele, seriozul, Lubharda Cera, Nacmozrauba, Sarah, de Echlac, Misi, Lubharda Cera, e 6% aricne. Ești șansi, mitinge, biden, român să-ți atscobe nese. Aranele, Lubharda Cera, mare dresat, cartul lui Otsneba, rog, am zis, dacă stavari opoziții uri zala, stavari opoziții uri zala, aravi nararian, mare, stavari opoziții uri zala. Iseu, cartul lui Otsneba, im tamaș, sagdzeleb, stasaulet. Meore scriu. Am avut ce am făcut rom, naționalul i-a mozdrobat, da misi patrone, bisa zvorgaret, ne-l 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 ce-amen cartul ocnebas, da mim dinari ops, didi piaromi, șavi piarisomi, anu, rasnișnos, șavi piarisomi, srubral de bebi, cili same bebi, agente bat gamuc hadeba, ai esomi mim dinari ops, ehla cartul ocnebas, da. Nacmozdrauba șoris, ubrozustat, nacmozdrauba sara. Mihail Saakashvili's patroneps, parveleps da consultanteps shoris, imitor, imis pikri ro ekhla. Ragvari ekhla ro airchies natsmozdraobis tavdoma. Khabeishvili, imis pikri ro vinme Khabeishvilia, romelits ekhla chkvianuri shavi piarit upirispirdeba kartulotsneba sisuleli. Khabeishvili saertod aravin ara. Saertod arts vitsi misi gvari da aravin aritsis vin ara. Arsobs Mihail Saakashvili A, arsebobs, ratkma unda giga pokeria, romelits asevechkoiania, magalitistvis. Arsebobs, Saakashvilis, khardamchjerebi da patronebi, rogorits avtva David Krameri an kida eseti khalkhi. Arsebobs PR konsultantebi da eseni ebrzvian kartul otsnebas, shavi PR-it. Kartuli otsneba, chven rogorits davinakhet, ver pasukhobs. Nu gadaikhada Saakashvilma lobizmis puli. Ești bunebri, cu ei te limbi sopul. Dana Shauli araris. Aramartu arari Dana Shauli. Lobis mișii puls harjav da. Da, și ele bat gresat harjav. Saram arvici mare. N-am duilat harjav da. Prezidenti Bideni. Dres harjav da. Ma n-am dit harjav da. Prezidenti Trumpi. Lobis mișii puls harjav. Prezidenti Macroni. Canceleri Scholzi. Lobis mziari. Agebulim te limbi sopul. Lobis mziari. Ce ulebrivi? Canonieri, nu, mecta mea oba arvarga e situa, ma gre, mesari, canonieri, pormaru, puliga da ihado, da am pulit, șeni interese biți inzațio. A carari ara perigasa curi, lobism și pul sa cartul oțihtis, tavis lobism și America, da cartul lui oțne bas harjaus lobism și pul. Rari, a carți dana și aule ara peri, scoasa chit hiarul. Ședeghi. Mihail Saakashvili, lobism rari. Ești are Adamian Tajgupi. Romul s-a cernut puls, dar romul e bicun de Dagehmanoșen. Am Adamian Tajgupi și Ședian. Jurnalist e bic, telejurnalist e bic, sagazeto jurnalist e bic, radiojurnalist e bic, politicos e bic, politicuri expert e bic. Gesmit, am și șeile ba Ședio de Nara Samtaurobo organizație e bic. Dar isini, geamurat mușaoben, roșen, Gaga marjue binon im sakmeshi, rasakmesa cukvetau. Didi khania, Saakashvil, Bokeria, Jgupi, kargat mushaobda Amerikashi. Amerikashi, chven da gvesmodes mai struktura ro. Gamocheneli eksperti sakartvelos kutkhit ar ari 200. Kesmit, ik ekhla dgheisatvis u 20 ekspertia, romelits tsnobilia zalian, rogorc sakartvelos ekspertebi da. Amat moakherkhes am 20ve ekspertan. Mola parakeba uhtian ragatsa khelpas sheileba arapir dapir tavisi lobisturi jgupebis meshveobit mari is ekspertebi
Sul da debita ceren, sa akashul zeda, uar copita ceren, Ivanishul zeda, cartul ocne, baze, cartul ocne, baze, vermo aherha. Eha, pact e zevila para cotuco, lobby zmira are tkuit. Ce ni maze care unde visa urot, vin ram de impuls, har jabs. Ce ni maze unde visa urot, vin ra efect smiahci. Ce mi a zet israt mohta dres, rat sari uco, pact e sari catastroful, vitare barato. Mă mindero guest modest, ki deret helu. Ai ari halchi, romansat zalian moțons bidzina Ivanishvili. Ari halchi, romansat zuls bidzina Ivanishvili. Ari halchi, romansat ubralo dar moțons Ivanishvili, dar ari vins neutraluria. Dres unde ait cu asrom, is halchi visat moțons Ivanishvili. Beurat naklebia, vidre is halchi visat an arul quars, an ar moțons, an ezizreba, an ubralo neutraluria. Adresus hua surateho. Roza Ivanishvili xelisuflebashi movida 95% aghmertebda mas. Tvitis pakti, ro gamvlila tselitsatshi. Ivanishvilis mosakhleobis 95% aghmertebda da dges. Ar vitsi 95% ver vitqo, mara zalyan didi raodenoba khalkhis. An saertod ara interesebt Ivanishvili, an ar moçont, an ar undat da nu upro nakleps ezizgeba, mara egetebits gachten. Tavades pacte nișnaus, un teleamatic lizgan malubaș, soret propaganda, sazugadui bastan mușaoba, cartul mauțlebam, ar marta tragicula dar a soret, torez ar mohteputa. Ama și soret din Halchia, dam neșeve, visați Eva Leboda cartul mauțlebașii, cartul mauțlebis propaganda, Ivanishvilis propaganda, piari cartul mauțlebașii, aiam Halchma, tavis. Am o cenă, s-ar amart o vergard, va tavi. Irichit, cu el a peri catastrofa în limbă. Es cu ehni șignit, mare. Ce e nehla? Pact de vila, pare cu ehni zgaret. Ce e nehla? Es modes rom. Mokțon șeni Ivanishvili, ar mokțon șeni Ivanishvili. Logica arsebus. Ivanishvili s-ar anera, dar ați copsul să aca și ulian muțamul în muctes. Aia sună ghes modes. Es damu uchi de veli, e mizgan harmom hre Ivanishvili, tu ara harmom hre. Una ghes modes rom. Cartul i-o ține bistuisat, de Ivanishvili bistuisat. Mihail Saakashvili, moțamblă, are ხველა neret negativuri, მოვლენა და mate s-ar cirde. Ma ce-i spiradi, că ți-l trebuie? Da, ar cirde. Asta e mat, isini ararian, da, interesebuli Saakashvili, sictulși. Miu hedava ta misa, Mihail Saakashvili, lobistebma, Mihail Saakashvili, jurnalistebma, hardam cerebma, sazvargarete, ume expertebma. Imas mi acție, som, soplioși, arvam bob sakartoloși. Arvam soplioși. Ai, mega ugne, pentru că Americii senatori, bis, da, Americii, țarmomat genlubi tip alata, țarmomat genel tip alata, sertot, congres vezahit, sinam dule și rogora, șertebu, statep și congresia, romelici, opa urnațelat, congresii, sertinațelia, senatori, bis, senati, da, meure națelia, țarmomat genel tip alata. Magram, ubralo, metroele bașe, eset, jargonul, congres, zahien, armul madrienul, tapalat, astum să urmezi congresul cu ea, da, senatore. Americele, senatore, bicneva, tu congresmene, bicneva. Mati, absolut, umraule soba, dar sunt nebulia. Dres. Rom, Ivanishvili, pirada de Ivanishvili, am lavs, dat stil obsrom, mokla Saakashvili. Amas miahția, Mihail Saakashvili, lobistepma. Amas, vera naerice, n-am de guba, verga uția, cartul nu-ți neva. Mes pactia. Asetive pactia rom, euro, sapcios, sa parlamentul asamblea. Euro sapcios, sua structura, euro comisia, euro parlament, sua de sua structura, bia. Euro parlament ar ta umete sinațele. Euro comisii, sa nu, europis, taurobis, Severebis umete sinațele. Euro comisrebi, ministrebi. Ho, ministrebi, euro comisrebi, anu ministrebi. Euro sapcio român și cedis, Sakartvelos, da, Azerbaijanis, da, Ravici, chide, vinagar cedis. Im cuehnebis deputate bis, didi națelitski, zgerat de dartmone buliari, anu, Sakartvelos, și Camblaven, da, Klaven, Mihail Saakashvili, da. Isrom, eseti, aura, da, eseti, țmena, șeik, naik, metroelepsi, mazero, cartuli, oțnebi, zlobi, mimușau, orianze, sartul era pervergă, acheta, garda, imisarom, Sulea dususului politica mim din Europa. Cuerni zgaret, certul vera că e persoana care te ven, cuerni și gni dragul smis. Nu, rogul și ele baie clase, ti ganz ha de bizga, că te barom. Țar voi digne, șvida schuti deputatia tu arstebi, x-ul i-ul e bara odenova, nu șvida zec, ehla tu arstebi, șvida schuti deputatia Europarlament. Mitro și ele ba șvida sos da tormete ei jos, a ehla are șvida schuti.
Şvidas xuti deputati dar otxas otxmozda xutma, nu tîtkmi xutasma. Tkuarom Ivanishvili sancțiile bi dau, sau to rezoluția mea, o să gîi, își ni dar tmunes, rom Ivanishvili, tâmblaus, sâgașos. Amis să pasuhot cartul ăt nebe, gamodis dâmblaus. Vinare se otxas otxmozda xuti deputati, es mektame bi, es ragatsa mikerzoe buli, gapuche buli, xalchi, nu. Tava da iesetik sakcielitski ari suli idiotoba. Ar sheileba titkmis 500 deputat 700-dan Europarlamentis tkva ro eseni arian. Mektameebi gapuchebuli, gatakhserebuli khalkhi, esegi es sidebilia. Da es aris sakutari tavistvis, esegi martskhi. Shen tavs urtkhav. Ai am doneze ari kartul otsnebashi dges propaganda. Da amas kai shedegi rogor moqveba. Gamodian, gamochenili, senatore, begindat, opili, zogi, mokmedi, americani, an congresmene, vida, i se vakidam, pa suhe, geni aravin ararie. Rogur aravin, aba shen vinaha. Gamodis, kartul iocnebis, romeli gaca, deputati, romeli smartla aravin ara, da sertot sopliuši kacișvili aricnops, da idzahisro, a es americani, senatore, eg vina a sertot. Is vin sari, is senator, imas is nops telib sopleda. Shen nu amas ambo, shen vin khan. Magram, ai eseti pasuhebit ar sheidzleba moeriu am ambaus. Ver moeriu. Akhla saertot katastrofuli vitareba sheikna. Faktobrivat, bolo dgheebshi. Dakultit. Jer ori tvis cin tken seterishe vambobdi mero. Ivanishvilis qvelaphers dauqadaghebent. Mere aghiares advokatebma ro daguiqadaghe Shveitsariashi 2 miliard 700 milioni mere kide kide ekhla saertod aghiares ro su qualgan qualaperi daqadaghebuli ak tumtsa me erti tvis tun vambobdi tken eterchi ro qualaneri puli daqadaghebuli ak dges aghiares ro Ivanishvili ofitsialurat sanktsiebshi ara mara ara ofitsialurat sanktsiebshi absoluturat tuki sadme raime tanxa konda qualaperi daqadaghebuli ak ekhla kide upro katastrofuli vitarebashi gadavida statias vegar bechtas Kesmit, vin saricis, mei makureblistui suambu, mito statis, dabeșta, hteba, ornairat. Erti varianti, bodiși gamic zilda sitkua, mara, erti varianti, erot, kuen midi hart, gazeci, migact, kuen statia, de tot, ai dabeșta, tes. Gazeti nahaus, moțon sanar, moțon san, dabeșta, sanar, mara, are mai ore variante. Rusat, kuen oficial urat, midi hart, dah, idulop, gverts. Es oficial urat, sopleșu, olgan hteba, are pase, bica, are erti, gverts, ir samdeni. Și gizla huti gurde ihidu. Da, ceria huti gurde ihidu, amdeni. Ha, ce armoid gine? Amdeni puliki dar ce atehla. Cartul ăsta ne basa, da, Ivanishu, s-o ihidu, s-o gurde ihidu. Mi vida, și arci e sati, hrela ze gamocenili gazeti, da, vercerci, verihide, vercerci gurde. Ai smindu, da, baton, da, uite, mechit, ha, țineți, lepșit, orian ze i mușava, cartul ma oțneba, da, matma, da, creolbul ma lobistul ma companie, ma, es etapa, bi hon, canscho, bulia, dres, i se ver mușava, pentru survili și aici le va conde, da, ubralo, da, im cenzura și aria, nu, cu emocțiune, dres, uke, minus orze mușov, dres, ukve, amati orian ze mușov, am șepna catastrofa. Ivanishvili, practicul, atari, alhaș. Da, sahemci pot să alcașie, sa carpulus. Ucve alcașie, ucve are ai, rogurți gande ghilichi, rogurți gande vnili, de vnili. Midis, gazeci, cdilop, oficialul gverdișe idinos, verizens, rogurți igebe, roiseni are, arațeleven, svigați am ragat statia da ubeștaș, și na asișețuala, na hevare, sa e tot amohara, avela nairat, Blokire bașida, hoela naira, dai, buas rolși aria, ne se gheama, tu coreben, rogorți, borote bis, kesmit, kveha naši, sadat, borote bis, sahe, are Mihail Saakashvili. Idem, me dat gadro, am bobro, ce ni se unda gavih se not, raibiak, gakete buliamas. Kaci idza, fisro, meo, cihes, veruzele pot, or, otahian, lux nomeršia, kaci. Kaci romelmats, atasobit, kaci gaupati urebina ciheși, asobit muakulevina, da, sama siata skadzemeti da iđira, da, ococit se elibi usađe s halst, da zogit, ma dremac, dresacki verga imartla, ta vid, dresac ciheși zis, es kaci, ertic elia su ciheși, da, idzahi, ciheși arari, salke savant kopoșia, romel cihi savant kopo arari, kerzo savant kopoșia, Ori otahian, lucși da, izahi sunt roa, gausa, zlisi, pirobebia, mistuis, da, sunt mistuis, da, aia e zborotic, ați ehlat, armocenilia, sazuargare, rogorți amebuli, rogorți ketilicați,
Da, Ivanișvili, Armo Cenilia, Rogor, Amebeli, Dam, Coleli, Romosa, Suvilia, Croes, Moklas. Da, Ayamas, Vera Periverda, Opis, Piris, Pira, Cartul, Leocnebis, Propaganda, Pirikit. Amași, Darcum, Nebuli, Ocam, Telim, Sopliu. Ies ca și ucua pe la nere sancție și ea, Kvehanat sancție și ecceva. Gaze ce statia zvârbeci, dau zdau. Da, Gvesmis, Amis, Sapasuho, Propaganda. Cartul, Leocnebis, Propagandiste, Bigamodienda, Guipa, Biandu, Turme, Turkeci, Nici scveș, America, ragața apetca, dar amitom muhta tidi, nici zura. Se gitu America și eu zile, turkeci și nici zura muahtinos, nici scveș apetke bebit. Ruse ci la to verahte, sam nici scveș apetke bebit, nici zura sa ma zverbige. An magalitat, schva, propagandiste bigamodienda, eu nebienda. Hirski, Eurocaușir și ceveni opna, roca eseti cudie Eurocaușiri. Da, sudiri ritia Eurocaușiri. Halhma aricis ritia sudi, halhma aricis ru, Ivanișul spune da, uha, da, vezi, ca să gebe, da, arat sancțiile și cleba, să cadă. Matvi se sarari argumente, ru, Eurocaușiri, sudia, imitoro, sudate, cevian, cartul ocne, bas, romul mat, hoela ne ribzola, ca ago, da, ratu ca ago, ci bzola. Vinț mebzoli halhi, ho, cartul ocne, un tavis regebi, da, gakara. Is halhi, vinț ored moi, ho, da, cartul ocne, behele suplevește. Trebuie să cartul ocne bejare, halhi, vom atat, brzola asta, n-ar apeli și ehe barazul sarconiat. Da brzola ariția, n-am mito mați, catastrofa și uat. Ankide, nu, srulia ta e gaugonare la rața e bihteba. Cartul ocne bis propaganda, ițit tu arat, că în rom, othi o geahi martau, psoplios. Nu ar uiți, othi martau, zic ne șuidi martau, anunț da șuidi meti. Da, ai prezidentul Obama, ro prezidentul Gahtar, am den ma o geahma marta. Tu gipicriat, amazerom. Hvelazet zlieri lobby de damicaze, hoveltuis, nu bolo perioci, hoveltuis vervitruit. Bolo ai civilizabuli, bolo asit, minimum asit eli, hovelšem hoše meorem sopliomis mere. Ai eseșe guzlea, ce am avalut, meorem sopliomis mere, hvelazet zlieri lobby în soplioși, o ebrauli lobby. Da, Obama sarčev nebisas. Uprecedentul a memohta, gamovi de Israelis, premier-ministri, Benjamin Netanyahu, Agzalul Metoc Mimarta, ghia televizii, mă uțotam, tele-ebraelebs, de ebrau, lobisro, es Obama, arabfrit, ara arcev, prezidentat, ege ebraelebs, teria. Da Obama mai înzgahta prezident. Rato, gair cu arom, Obama, suhare misa, șau canianebma, perat canianebma, LGBTM, ideea este tu, scoada scoane, munțire, Obama, da beurma, Ara umțire s-o bamați, romelic, mokțeului, liberalul, paseul, și da. Și eu n-am dus la ce guzleu, cu atru, Obama spirueli arceva, e s-o n-am dus la darceu nebi, romelic, ai psopliom, ragați se democratia, smiahția, roța, martla halhma, ara, nu știu, bă, soret muazrone, ara soret muazrone, magram halhma, el ce prezidenti. Sadari sis odhi, șuidi tu, ozda șuidi ojahi, romelic, ragați am soplio, smartau, zato vermarte se proces. Tu e ca ce e nimas picrot, martlar ojahebi martavem, soplius de isini LGBT epsan vitarebe, si sulele, svala peri, magra. Israț hdeba, rodesac aseti sancție bia, aseti zec olada, cartul i-o snebi spiare cu iho e barom, soplius martav sotri ojahi, ani kmici scoeș vigața ragața sa petkeps, es zalia nara seriozul, es nici nu, cartul i-o snebi sare tu dare smisra vitareba. Dar rugur țari, aia mi-s țin am de grogorim zobuz. Ședeghi are martevi. Dres, soplios, moții n-avem soplioze, mă claparache. Senatoria, congresmenii americii, tu senatoria, tu deputatia, parlamentis, saprangetis, tu bundestagis deputatia, Germania și tu Bruxelles și amat cu el așgera, suliat idioturi teorii srom, Ivanișvili, Klaus, Sakașus. Da, aies, rogerat, mata, am si sulelis, da, tuielis, n-am duilat tuielis. E să arăt, sorit, cartul iuțne, bis propagandiste, bis mușaubis, ara competentul, mușaubis ședic. Da, e clar, tu s-a strapot, dam zim de pa, uite, arăt, kvehan istu, i s-ați dam zim de pa. Zebze, ca uțile, vă tkit, haut. Abat, nu, ce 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 ne-am cartul iuțne, ba și mihutevian, rom, crizi și șe, haut, aram, haut, tavi antipartia, teli cu Canada, tamok ide buleba, sarta șoriso, asparze sa cartul iuțne, mart, aric neba seriozul, imis mi-u hada, rom, premier, mi-s conda, mi-s nou, ani șe, hodrabi, zalea, mi-s nou, proiecte, zei, o sau bari, șe, pasă, vă bine, asta, suismet, mainz, da mainz, bednire, bismom, grăli, arăs. Ai, sa ne-am amas gaia zreben cartul iuțne, ba și ce
როგორც სახელმწიფო ვკარგავთ ძალიან მნიშვნელოვან დროს და შესაძლებლობებს. Რა გამოსავალი შეიძლება არსებობდეს აი ამ ჩიხური მდგომარეობიდან, რაშიც შევიდა ჩვენი ქვეყანა სწორედ იმ არასწორი პოლიტიკის, დილეტანტური პროპაგანდის, რაც ყველაფერი შეგვიძლია უკვე დავარქვათ, გამო, რასაც მართველი პარტიის ეგრეთ წოდებული ლიდერშიპი, ანუ სადაც ლიდერთა ჯგუფი აწარმოებს ბოლო წლების განმავლობაში. Მივესალმები ჩვენს მაყურებელს, მოგესალმებით უკვე როგორ ნახეთ. Realurile de la ce m-au visminit, dar unde au venit izgan, dar în carti, și dar ebit, mă culem, eu cred că tot timpul se și eliba vin în zmoi, ce nu se istruc, pentru că ați gțeli, se ti asuhiho, excursii mi se turari, realurile trevandele politica, razeidga, rogor modioda, ta is probleme biro melic guac. Sad ați certit timp tavari, era sad sehlat cu enavop, certit timp tavari, sa cât chiar irom, cartul lui Ocne, ba tavi sam paroșit schorup, iluziul sam paroșit schorup. Sa se tirame, შეიძლება ითქვას, რომ ალბათ დაბალი კომპეტენციის საკუთარ თავთან შეყვარების აი ყველაფერი ეს ერთობლივობაში არის შედეგი იმისა, რომ ადამიანებს, რომლებსაც და ალბათ მესმის რატომაც, მათ პასუხისგებლობის მომენტი გადაბარებული აქვთ იმ ადამიანზე, რომელმაც ისინი მოიყვანა ხელისუფლებაში და არჩევნების დროს, როცა თქვენ ხსენებდით, თავის ბიძინა ივანიშვილის გარდა თითქმის არავის არეჯერა, რომ მათ მოგება შეეძლოთ. Ერთადერთი კაცი, ვინც რეალურად მუშაობდა, იყო ბიძინა ივანიშვილი. Akina გამომდინარე, ბიძინა ივანიშვილიაც, ეხლა მთელი პასუხისმგებლობები სხვათა შორის უმრავლესობას პარლამენტში 50-მდე და კადრებმა, რომელმაც ამოატრიალა შეიძლება ითქვას მთელი საარჩევნო პროცესი და ფაქტიურად განაიარაღა მთლიანად მაშინდელი ნაციონალური მოძრაობა. Ანუ რეალურად დღესაც ეს მუშაობს, რა ქვია, მათი ხედვა, მათი მინდობა იმაზე, რომ რაც არ უნდა რთულ სიტუაციაში აღმოჩნდნენ, ბიძინა ივანიშვილი მათ გამოიყვანთ, იმიტომ რომ პასუხისგებლობა მასზეა. მაგრამ ასეთ სიტუაციაში ხდება კიდევ უფრო მეტი ტრაგიკული რამ. Როდესაც ის ვეღარ ახერხებს, თუ ესეთი რაღაცა მოხდა და ისინი უკვე ხედავენ ამ ნიშნებს, რაც ჩამოთვლილი იყო ახლა და ეს არის ხო დაპატიმრება და გადაღება მთლიანად იმ თანხების, რომელიც მას აქვს, ეს არის სწორედ ის, რაც ბოლო თქვენ აღნიშნეთ, რომ ისიც კი ვერ მოახერხა, რომ პროპაგანდისტულად რაღაცა რაც დასაშვებია. Ანუ ფაქტიურად ის არის მართლაც დევნილი, როგორი გაგებით, იცით, იზგოი რუსული ის არის, ანუ ადამიანი, რომელსაც გარიყული ადამიანი, განდევნილი ადამიანი საზოგადოებიდან, აი აქამდე მიიყვანა. Da, vera că alăt nu bine bine ertramis. Ai ce am ușla mohte ba mere real, dar temi toro. Rogorski frustrația și ședis. Adam e nesot să acte, dar că ul iluzie, vedeți iluzie, vi agmoș te barum. Holod mat iluzie și are, se vedeți real du barari. Mașini nici că e ore procese, ho? Am asta că la echime vi cerde, ma sinam dule și imitoro, am asta sudi imit iar bam bop, me dar ce urat scopi. Temi toro real urat, martela ca are marto sa ca și ulia pacienti. Pacienti, gahte asta pe cartul lui oțnebat, imi toro. Matați, ce ești, ești rom, taviant iluzie. Și ce ai cătnen, gabrazebulebi arian, tel samcaroze, tam tel samcaro, matina abdega, da samur samcaroze, da paraki, nu da n-ar cene, dar n-ar zgarpe ul urtier tobe biari, magram, arasa ca mare si urtier tobe bi imistuis, nu kvekana, im catastrofi, dar romer și șef divart, cam o anile ikne, stumța. Mă mai înțeleg că din măsură în care catastroful situației, când s-au dat zaporot, homo s-a hleoba, am hleli supleba, s-a realoba și șecmele situației din gamom din are, rați hleba Ucraina și erti șanse emisii rom, geografia izileva, tu tot n-ami sașul leva, rați s-ar unda degenerati, o să fie adres, hleli supleba și vin s-ar unda musulico, geografia izileva, emi sașul leva, s-o ce vinda tu ar vinda, am stabilul obi, da interese bulere, tit cum este ce nu la mezubel. Ertis cu ყველა მეზობელს აქვს თავისი ინტერესი და ეს ინტერესები და სხვათა შორის გააჟღერა კიდევაც ღარებაშვილმა თქვა, რომ არ ვენდოთ, მაგრამ ვითან ამშრომლოთ, ანუ ამდენს ხვდებიან, რომ დავოსიდან აიღეს თავის მოფიქრებული არ არის. Ანუ რეალობაში ყველა მეზობელს აქვს თავისი ინტერესი, მაგრამ მათი ინტერესები ისე ერთმანეთთან გადაჭრობილი, რომ რეალურად ისინი აბალანსებენ ერთმანეთს. Და აქედან გამომდინარე, საომარ მდგომარეობაში ქვეყანა რომ არ შევიდა, ეს ქართული ოცნება ამას აღიქვამს როგორც დიდ მიღწევას. Sinamdulesi, კიდევ ამბობ, თუ ძალით არ მოახერხებდი ამას,
tu ქვეყანას არ შეიყვანდი იმ ჩიხში და აგვისტოსი მიიყო ამის ასე ვთქვათ ევაკუაციის ეგ პროპაგანდისტული საფუძველი რომ ოცნება რომ არ ყოფილიყო და ყოფილიყო მისი ერთადერთი შემცვლელი რასაც აი ამას აკეთებდა მთელი 10 წელი 11 წელია უკვე აკეთებდა ქართული ოცნება რომ ერთადერთი ოპოზიციური ძალა მთავარი ოპოზიციური ძალა ეს არის ნაციონალური მოძრაობა აი ნაციონალური მოძრაობა რომ ყოფილიყო მაშინ ისინი აღმოჩნდებოდნენ საომარ მდგომარეობაში რასაც ხელს უწყობს ხათაშურის ახალ შეიძლება სხვაგან თუ პროპაგანდისტულად ყველგან მოიგო რეალობაში საქართველოსი ბოლომდე წააგო ნაციონალური მოძრაობა. Შეიძლება ითქვას, რომ მათი მომხრეები, რომელიც იყო დიდი, მცირე, დღეს კიდევ უფრო განახევდა და კიდევ უფრო ცოტა დარჩა. რაღაც გარკვეული იმ ნაწილისა, რომელსაც ელემენტარულად აქვს მხოლოდ და მხოლოდ ემოციური დამოკიდებულება და მოსწო სააკაშვილი, ხო? დანარჩენი პრაგმატული არა. ესეც კი განახევრა რიგი. თუმცა ქართული ოცნებაც აგებს თუ არა და უკანიხევს თუ არა ამ მრჩევლების მხრივ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად პოლიტიკით და დღის წესრიგით, რომელსაც ყოველდღიურად უქმნის საზოგადოებას, მარტო ნაციონალურ მოძრაობას ეკარგება ამ მრჩევლები თუ ყოველდღიურად ასევე აკეთებდა. რასაკვირველია, სიმეტრიულად ხდება, იმიტომ რომ როდესაც მსგავს სიტუაციაში ეს აი ხო გეუბნებით, ამაზე უკეთ რაც ახლა ახსნელი იყო, რომ რეალურად შენი სიმეტრიულად გადმოდის შენზე ყველაფერი. ისევე როგორც თავის დროზე სიმეტრიაში იყო, რომ ჩვენ ხელისუფლებად ერთადერთი ოპოზიცია არის ნაციონალური მოძრაობა და ამან კარგა ხანს იმუშავა. ეხლა სიმეტრიულად გადმოდის ნაციონალური მოძრაობის კუდომასთან ერთად რასაკვირველია საჭიროება ქართული ოცნებისა, რომელსაც მეთოდიკაში ამ ხელა შეცდომები აქვს დაშვებული და სანამ თვითონ მათ არ შეეხებათ ხოლმე პრობლემა. ახლა ისე არ იყოს, სანამ ბიზნესმენებს არ შეეყო საბანკო პრობლემები, ის რომ ჩაიკეტა ყველაფერი, ხო მანამდე ხო გახსენებია ერთხელ რა მდგომარეობაშია, ვთქვათ ქართული ბიზნესი რა მდგომარეობაშია, საქართველოს მოსახლეობა, ბანკებთან რა ურთიერთობა აქვს მაგ და არის თუ არა ეს პრობლემა. მას არანაირად ეს არ გახსენებია, იმიტომ რომ არ დასჭირვებია. დღეს შეეხო მას ასე ვთქვათ დასავლეთის მხრიდან და ასევე ბუნებრივად მისული, იმიტომ რომ შენ რას ფიქრობეთ, კი არ არის მთავარი. შენ როგორ ხედავ ის, კი არ არის მთავარი. რა მოცემულობა, როგორ აღიქვავს ამას ხალხი. მე მესმის ერთის ხვლივ, რომ ქართული ოცნება რასაკვირველია თელ რიგ საკითხებში მართალია ნაციონალურ მოძრაობასთან. რასაკვირველია იმ პიარით, იმ პროპაგანდით მოახერხა ნაციონალურმა მოძრაობამ, რომ მთელს მსოფლიოს დაანახა, რომ სააკაშვილი და ესე ჩვეულებრივი რამეა, როცა ადამიანს ხედავ, პრეზიდენტს ხედავ იმ მდგომარეობაში, რაც კადრებში ჩანს, ხო ნებისმიერ ადამიანს გაუჩნდება ხო ის ასე ვთქვათ გძნობა იმისი, რომ რაღაც სოლიდარობის მომენტი ქონდეს, ხო მით უმეტეს ადამიანს, რომელსაც ქონდა ეს ურთიერთობა, ის ხო ხელისუფლებაში იყო, ის ხო არ იყო ასე ვთქვათ პიროვნება, რომელსაც არ ქონდა საშუალებები ევროპის დასავლეთის ქვეყნების და საერთოდ მსოფლიოში ყველა ლიდერთან პირადი ადამიანური ურთიერთობები ქონდა. აქედან გამომდინარე, შენ რაც არ უნდა მართალი იყო, ეს მოცემულობა გაქვს და აქედან გამოსავალია მოსაძებნი. აი ანუ მეკითხა რა გამოსავალი შეიძლება იყოს. გუშინ როცა უყურე სხვათაშორის ორივე ტელევიზიის და ორივე მხარის ასე ვთქვათ პასუხებს და მოქმედებებს, გამოჩნდა ერთი რამე, რომ იყო მცდელობა, ოღონდ ძალიან პრიმიტიული და ძალიან არათუ პრიმიტიული, ძალიან ხისტი მცდელობა იმის, რომ რაღაცა ურთიერთობა შემდგარიყო თითქოს მათ შორის და რაღაც გამოსავალი მოეძებნათ. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ სტრასბურგში არ გავაგზავნით იმას, რა ქვია, საჩივარს, თუ კი რაღაცა ნაბიჯი იქნება გადმოდგმული, ხო? ანუ აქ საუბარი რაზეა? დღეს მოცემულობა გვაქვს, რომ ეს სიტუაცია ქვეყანას აზარალებს. რა შეიძლება იყოს მოკეთებული? ანუ სტრასბურგის საკითხზე უნდა ჩაგეკითხოთ, აუცილებლად. ეს ხომ არ არის ის ნაბიჯი, რომელსაც ამ შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილის გარემოცვა თავისთვის უფრო გადადგამს, იმიტომ რომ სტრასბურგის სასამართლო თუ კი დაადგენს, რომ ის ბრალდებები, რაც ისინი აჟღერებენ, არ შეესაბამება რეალობას, არაძლევს ხელს მიხეილ სააკაშვილის გარემოცვას და მათთვის ეს წამგებიანი ნაბიჯი შეიძლება იყოს. აი, მოდით ჩვენც ცოტა მით შევხედოთ. რეალურად დღეს დამდგარი სიტუაციით ჩავთვალოთ, რომ როდესაც აი ეს რაც თქვენ ჩამოთვალეთ, რომ გაზეთშიც კი სტატიას ვერ მეჩნევს, ჩავთვალოთ, რომ სტრასბურგი მიიღებს იმ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ პოლიტიკური გადაწყვეტილებები ხდება, ხო? რეალობაში ჩვენ ხედავთ, რომ პოლიტიკური ისეთი გარემოცვაა შექმნილი, ასე რომ სტრასბურგი დარწმუნებული იყავით, რომ მიიღებს და კიდევ უფრო მეტად დავზიანდებით. აქედან შეიძლება ბოდიში სულ ერთი წუთი ამ და ისე ბრაც ვილაპარაკე, აი ახლა თქვენი კითხვას დამატებას ვაკეთებ. ჩვენ ყველამ უნდა გავაცნობიეროთ, რომ უკვე მაშინ წააგო პროპაგანდა ქართულმა ოცნებამ, როდესაც მიხეილ სააკაშვილმა ჩამოიყვანა, მან 4 ცნობილი გამოჩენილი ექიმი ჩამოიყვანა. ეს არ არის ვიღაც უბრალო ექიმები. ადამიანი არის ამერიკის შეერთებული შტატების, თქვათ,
ერთი ტოქსიკოლოგიასთან დაკავშირებული აკადემიის ნამდვილი წევრია, მეორე კიდე ტრავმატოლოგიასთან დაკავშირებული აკადემიის ნამდვილი წევრია, ეხა ზუსტად იმ აკადემიების სახელები არ მახსოვს, მაგრამ თანაც ეს არის ხალხი, რომელიც ზოგი იყო კათედრის გამგე, ზოგი დეკანი, ხუთ-ხუთ უნივერსიტეტში ავტორიტეტული პროფესორები იყვნენ. თვითის ფაქტი, რომ ამ ადამიანების ჩამოყვანა მოახერხა სააკაშვილმა და მათ თქვეს, რომ სააკაშვილი მოწამლულია, და ამას ვერაფრით ვერ დაუპირისპირდები იმ სისულელით, რომ ჩვენი რომელიღაცა სამედიცინო დაწესებულების, რომელიღაც განყოფილების გამგეთყვის, რომ არა კაცო, არ არის მოწამლული, მე რა რომ იმან თქვა, დიდი პატივისცემით, არავითარ უპატივცემულობა არ მაქვს, მაგრამ მინდა გაიგოთ, რომ რომელიღაცა განყოფილების გამგე საქართველოში და მეცნიერებათა აკადემიის ამერიკის წევრი, ეს უ სხვადასხვა რანგია, და მსოფლიოში ცნობილი ექიმი რო იძახის, რო სააკაშვილი არის მოწამლული, ის უფრო ავტორიტეტია და ამას არ უშველის არც ჩვენი განყოფილების გამგის განცხადება და არც ქართული ოცნების რომელიღაც დეპუტატის განცხადება, რომ ვინ არის ეს ექიმი, კაცო, ეს საერთოდ არავინ არის. აი ეს არავინ ექიმი 4 რო გამოვა სტრასბურგში და იტყვის, რომ სააკაშვილი მოწამლულია, სტრასბურგი ეგრევე მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ ის მოწამლულია. აი ეს არის მარტივი პასუხი. აი, ამიტომ გამოსავალს თქვენ ამბობთ, რა არ ვიცი, მე ჩემი მხრიდან ვიფიქრე, არც არ მილაპარაკია სხვა არცერთ პოლიტიკოსთან ამის შესახებ, მე ჩემით ვფიქრობ ამ იმას, რომ რა შეიძლება გამოსავალი იყოს მოძებნილი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ქართული ოცნების ამ მდგომარეობაში ყოფნა ქვეყნისთვის არის საშინელი. ამიტომ ვფიქრობ, რომ ხომ არ შეიძლება, რომ თქვათ, 23 წელი გამოვაცხადოთ გარკვეული პოლიტიკური მორატორიუმის წლად, მხოლოდ სოციალური, ფინანსურ ეკონომიკური და მსგავსი საკითხები იყოს სადაო, სალაპარაკო და 23 წელი ის რომ სააკაშვილი თქვათ, რასაც იყო ლაპარაკი რომ სააკაშვილმა მოინანიოს, თავზე ნაცარი დაიყაროს, რომ თქვას ეს ამასა და იმას შორის რომ არა ბატონო მაშინ იჯდეს და მოკვდეს, ხო ამ სიტუაციაში ჯობია რომ რაღაცა გარკვეული ფორმა შუალედური იყოს მოძებნელი. ის რომ სააკაშვილი თქვათ, სააკაშვილის განთავისუფლების შემთხვევაში ის ქვეყნიდან წავა, ერთი წელის განმავლობაში იქნება საკითხები დასმული, რომელიც ქვეყანას მართლა ჭირდება დღევანდელ სიტუაციაში და ის რომ პუტინის მოღალატეობა ეს ყველაფერი მოვაშოროთ, იმიტომ რომ ქვეყანას ჭირდება, კიდევ ამბობ, და ეს იქნება გარკვეულწილად იმ 12 პუნქტის შესრულებაც, იმ დეპოლარიზაციის, ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეულწილად, თუნდაც რაღაცა პერიოდის გადადება, ანუ დავანახოთ თელს მსოფლიოს, რომ ჩვენ შეგვიძლია ის, რომ შიგნით არსებული სიტუაცია, როდესაც ასეთი კატასტროფული დაპირისპირებულია, რეალურად კიდე გეუბნებით, საომარი მდგომარეობა გადაიდო თუ არა, ეგეც არ ვიცით. ისიც არ ვიცით, ხვალ გაიზრდება თუ არა მასშტაბები. ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ რუსეთის უპირატესობის ფონზე პირიქით იზრდება საომარი საფრთხე და საქართველოს ომში ჩართრევა დღეს გააკეთა სულ ცოტა ხნის წინ. ეს განცხადება, ბატონ გოჩე, ძალიან მოკლედ მინდა კითხოთ, აი ამ ტიპის ურთიერთობა, კომუნიკაცია კონსტრუქციულ პოლიტიკურ ძალასთან ალბათ არის შესაძლებელი, რომ რაღაც შეთანხმებამდე მივიდნენ და ეს შეთანხმების პირობები არ დაირღვეს, მაგრამ ნაციონალურ მოძრაობას, რომელზეც საუბრობთ, რომ პროპაგანდისტული ომი მოგებული აქვს დღეის მოცემულობით ქართული ოცნების წინააღმდეგ, ის არის უპირატეს და ამ პოლიტიკურ ძალას გარდა იმისა, რომ მიხეილ სააკაშვილი გაიყვანონ თუ სასჯელი აცილონ თავიდან და განთავისუფლებული იყოს, გარდა ამისა აქვს მეორე მთავარი ამბიცია, რომ ხელისუფლებაში მოვიდეს და ამაში სთხოვენ იმ ადამიანებს ხარდაჭერას, რომლებიც აი კრამერისნაირი მისი პატრონები, როგორც ბატონმა დავითმა თქვა, მისი პატრონები არიან. აი ამ ამბიციების და სურვილის ფონზე ეს მოლაპარაკებები მოხდა, მაგრამ მოდით ესე შევხედოთ. საგარეო, ასე ვთქვათ, ფრონტზე და საგარეო მიმართულებებში ის, რასაც ჩვენ ვამბობთ, გარკვეულ შედეგს მოგვიტანს, რასაც მე ვამბობ პროფესორად. მაგრამ რასაც თქვენ ეძახით იმას, რომ ქვეყნის შიგნით სააკაშვილის, აი საფრთხე როგორც სააკაშვილის, მე პირადად ესე მეჩვენება, არ ვიცი ბატონ დავითი როგორ ფიქრობს, მე არ გონია, რომ ასაც ხელისუფლებაში დღეს იყო და საფრთხედ მიიჩნევდე სააკაშვილს, რომელიც ამ მდგომარეობაშია, ხო? აი უნდა მოახერხო ეს, რომ მიიყვანო და გახადე საფრთხე. აი ამ თამაშით, აი ამ პოლიტიკით, რომელ პოლიტიკასაც ქვეყნის შიგნით ახორციელებდა ქართული ოცნება, მიგვიყვანა ათანდე. ასე რომ საფრთხე იმისა, რომ სააკაშვილი ხელისუფლებაში მოგრუნდეს, მე კიდე გეუბნებით, არც ქართულ მოცნებას ძალიან უნდა მოახერხოს, თორე რეალობაში არ არსებობს. კიდე ხედავთ კიდევაც, ხო? სააკაშვილის მიმართ შეიძლება არსებობდეს სიბრალული სოლიდარობა, მაგრამ ის რომ მის გამო იბრძოლო, ქუჩაში გამოხვიდე, რაღაცა გამოხატო, ეს არ არსებობს, არ არის და დამდნარია. ასე რომ რეალურად, ასე დასაწყისში ვამბობდით, ქართულმა ოცნება მოახერხა.
ხაის რომ სააკაშვილის განულების შემთხვევაში თვითონაც იწყებს განულებას, იმიტომ რომ მეთოდიკა მისი ისეთი იყო. კატასტროფამდე მიყვანა ქვეყნის ეკონომიკური ხალხი გარბი საქედან, ხო? ანუ ქვეყანა ვერ წაიყვანა, თორემ რასაც ის ამბობდა ის რომ ემართა, მას არ დაჭირდებოდა იმ მეთოდების გამოყენება, რომელი მეთოდებსაც დღესდღეობით იყენებს, ხო? იმიტომ ძალაუფლების შენარჩუნებას ეს მეთოდიკა ვერ გაგეხანგრძლივებს. იმან შეიძლება გადადოს, მაგრამ კატასტროფულად დაგიმთავროს. ბატონ დავით, უფრო უარესობისაკენ რომ არ წავიდეს, ვითარება აი გზა გამოსავალი არსებობს თუ არა ჩიხური მდგომარეობიდან, სადაც ქართული ოცნება არის შესული. მე შემიძლია გითხრათ შემდეგი რამ. ამას ვცდილობ არავითარი რაღაცა ქვეყნის სურვილი არა მაქვს, არც რაღაც თვითგანდიდების. მე ვთვლი, რომ ჩვენმა გუნდმა ბევრი კარგი რამ გააკეთა ქვეყანაში, აი მთელი ამ გავლილი 20 წლის განმავლობაში. ვთვლი, რომ ეს არასოდეს არ იყო დაფასებული სამწუხაროდ. ეხლაც გეუბნებით, რომ ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად ზუსტი ალგორითმი მოქმედების. ანუ ჩვენ ვიცით, რა უნდა გაკეთდეს ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ, რომ მთლიანად ამოიწუროს ეს კრიზისი და ყველა მხარე დაკმაყოფილდეს. ზუსტად ეს პუნქტებად ვიცით რა უნდა გავაკეთოთ და ამას დაჭირდება მაქსიმუმ 2-3 თვე. და ყველაფერი განიმუხტება იქაც და აქაც. ვიმეორებ, ჩვენ გვაქვს მოქმედების ზუსტი ალგორითმი პუნქტებად ჩამოყალიბებული. ეს ერთი, მეორე. ამ ალგორითმის აღსრულებაში თუ მივალთ მანამდე, ყველა მსურველი, მათ შორის ვინც გაერთიანებული იყო ერთი ამ ფრონტში, აი გოჩა ვთქვათ, ყველა იმონაწილეობს, ვისაც სურვილი ექნება. მესამე, რატომ კითხვა იბადება, შეიძლება დაგიბადოს, რომ რატომ გუშინ ან გუშინ წინ. ჩვენ მე სულ ვამბობდი, რომ ჩვენ გვაქვს მოქმედების სქემა, მაგრამ ამის გაკეთება მარტო არ შეიძლება. თუ არ მოხდა კვლავ რაღაცა პრინციპებზე შეთანხმება ქართულ ოცნებასთან, ან რაღაც ზოგად პრინციპებზე, არაფრის გაკეთებას აზრე არ აქვს. რამდენიმე თვის განმავლობაში ჩვენ ვამბობდით, რომ მოხდება ეს, მოხდა. ყველაფერი, რაც მე თქვენ ეთერში არ არის საჭირო, არა შორს წასვლა, ამოიღეთ არქივი, ყველაფერი რაც დღეს ხდება, ხუთი თვე ამას ვლაპარაკობთ. ეხაც ვიმეორებ, მოქმედების ზუსტი გეგმა გვაქვს. თუ შევთანხმდებით რაღაცა პრინციპებზე, შეიძლება ხვალვე დავიწყოთ ეს გეგმა. და ვამბობ, რომ გეგმა ისეთია, რომ 2-3 თვეში ყველაფერი დასრულდება მშვიდად და ყველა რაც ხნარდება საერთოდ. არსებობს მოქმედების გეგმა. ახლა საკითხი ასე დადგება, მარტო დავიწყოთ ამის განხორციელება თუ შევთანხმდეთ მაინც ხელისუფლებასთან? შევხედოთ. შესაძლოა შევეცადოთ შეთანხმებას, თუ არ გამოვა, შეიძლება მარტოც დავიწყოთ კიდევაც. ან საერთოდ არაფერი არ გავაკეთოთ და ველოდოთ. ოღონდ შეთანხმება მაინც რომ განმარტოთ, შეთანხმება გულისხმობს რაღაც საქართველოს ჯიბიდან გამოყვანას და არ არა პირად. არა, პირადი რა უნდა იყოს ახლა, რა თქმა უნდა, პოლიტიკურ შეთანხმებაზეა საუბარი, პირადი რა. რა უნდა იყოს ახლა პირადი? პოლიტიკურ რაღაც შეთანხმებაზე არის საუბარი. იმიტომ რომ ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ის რაც მოხდა უკრამა წელწადში არ იყო კარგი და აღარ უნდა გამეორდეს. ნუ მარტივ რაღაცას გეუბნებით. აღარ უნდა გამეორდეს ის, რომ მიხეილ სააკაშვილის პარტია, რომელსაც აქვს 12% ან 10 მიიღოს 27%. როგორც მინიმუმ ესეთი რამე არ უნდა გა და არ უნდა მოხდეს ის, რომ მე ჩემი პროცენტებიდან 3% გირჩ დაუწერონ, 3% რაგვარია ეს ვიღაც სტრატეგია აღმაშენებელს თუ ვიღაცა 3% კიდე ვიღაცას, ეს არ უნდა მოხდეს. ჩვენ ხედავთ რომ გირჩებს და იმათ საერთოდ 0%-ია. მაგრამ უარყოფითი რამე ვიღეთ. საავადმყოფოებში, ფსიქიატრულებში ნახეთ რა ხდება. მარიხუანას ეწევა ბავშვები და ცუდად ფსიქიურად ემართება, შიზოფრენია, დაავადებების წაიკითხეთ. ფეისბუქში წერენ ის ექიმები, რომ იღუპება მთელი გენოფონდი და ახალგაზრდობა. აი რა მივიღეთ ამ გირჩის პროპაგანდის შედეგად ჩვენ? ეს იყო სიკეთე? ამიტომ ვიძახი, ჩვენ პოლიტიკურ შეთანხმებებზე ვსაუბრობთ. კი ბატონო, ბატონო გოჩა, ცოტა დრო გრჩება გადაცემის დასრულებამდე და აი ირაკლი ყობახიძის გაცხადება ვახსენე მე, როდესაც მან თქვა, რომ რუსეთს აქვს უპირატესობა უკრაინასთან მიმართებაში, ამიტომ გლობალური ომის პარტია ცდილობს, რომ საქართველოში კიდევ ერთხელ სცადოს და გახსნას მეორე ფრონტი რუსეთის მიმართულებით. ცალკეულ სახელმწიფოებზე არ ვლაპარაკობთ, რომ რაღაც დაპირისპირება არ გამოგვივიდესო. ამ ხრივ
ai საფრთხეები მოხსნილია თუ პირიქით უფრო და უფრო იზრდება იმ პროცესების შემკვრე, რასაც უყურებთ უკრაინაში. Თამთა, ყველა ომს რასაკურველია პროპაგანდა ახლდა, იმიტომ პირველი სახელმწიფოები რო შეიქმნა, იქიდან მოყოლებული, მაგრამ დღეს ეს იარაღი, არანაკლები იარაღია, პროპაგანდისტული იარაღზეა საუბარი, არანაკლებია ვიდრე სხვა ლეტალური თქვა იარაღები, რომელიც პირდაპირ კლავს, ეს რაკეტა იქნება, თუ სხვა ცეცხლსრული იარაღი, ხო? Ამ იარაღის გამოყენება პირველი ეტაპი 10-0 აგებდა რუსეთი, გახსოვთ თქვენ, იმიტომ რომ შექმნილი იყო, იმიტომ წინასწარ მომზადებული იყვნენ ამისთვის, თუმცა რუსეთის ემზადებოდა, მაგრამ როგორც ჩანს, არ ვიცი, ჩემს თვალწინ მოხდა ეს ყველაფერი და ძალიან ასე ვთქვათ, ჩემშიც კი მიუხედავად იმ ყველაფერსა, თითქმის ყველაფერი მაქვს ნანახი პოლიტიკაში, როდესაც მინსკის ხელშეკრულებებზე დასავლეთის ლიდერებმა ერთი მეორის მოყოლები თქვეს, რომ ამ შეხვედრების ერთადერთი მიზანი იყო, რომ რუსეთი მომზადებულიყავით რუსეთთან საომრად და მოგემზადებინა უკრაინაო, ხო, ასეთი სიტუაციის ფონზე დღეს საუბარი იმაზე, რომ რაღაცა პროგნოზი გააკეთო, ძალიან ძნელია, რა მოხდება, იმიტომ რომ ერთი რამ ჩანს, რომ რუსეთისთვის საცოცხლოდ მნიშვნელოვანია და ის არ დათმოს, მან წითელი ხაზები დიდი ხანი ამაზე საუბრობდა მისი პრეზიდენტი პუტინი და რეალურად ამ წითელი ხაზების უკან ის აღარ დაიხებს. ის მზად არის იმისათვის, რომ გამოიყენოს ის იარაღი, იმიტომ შეიქმნა იმ იარაღს, იმიტომ ამდენი ენერგია დაიხარჯა, რესურსი დაიხარჯა, ტვინი, ფული, ყველაფერი, იმისათვის, რომ ეს იარაღი რახან შექმნილ, იმის გამოყენებაც თუ კი საჭირო ხდება, უნდა გამოიყენონ. და ეს ერთ ქვეყანას გამოყენებული უკვე აქვს, ამერიკის შეერთებულ შტატებს, ხო? აქედან გამომდინარე, ჩანს ერთი რამ, რომ ესკალაცია თუ კიდევ გაიზარდა და რატომღაც მოლოდინები იმისი და მე რასაც უყურებ, რომ კიევზე დარტყმა უნდა განხორციელებულიყო, რომ რაღაცა ასე ვთქვათ, რუსეთის შეტევაზე უნდა გადასულიყო. Ჩანს, რომ ჯერჯერობით გენერალურმა ბიუანმა თქვა, რომ შეტევისთვის ემზადება რუსეთი. სინამდვილეში მე რასაც უყურებ, პირდაპირ ამბობს ის, რომ ის ემზადება იმისათვის, რომ თქვათ მოიგერიოს ჯერ კიდევ და არ გააკეთებს ბელორუსიის ომში ჩართვა, ეს იქნება ასე ვთქვათ ესკალაცია კიდევ უფრო მეტად ამ კონფლიქტის. მე ვფიქრობ, აქამდე საქმე სინამდვილეში არ უნდა მივიდეს, ხო? თუ კი მოხდება რაღაც გარკვეული და შეთანხმებებზე ლაპარაკი, ისევე როგორც აი აქ ჩვენ საქართველოსში ვლაპარაკობდით, თითქმის ერთდაიგივე პრინციპი მუშაობს ხოლმე ამ შემთხვევაში, ხო? ის რაც ჩვენთან ხდება თქვათ ბიძინასა და სააკაშვილს შორის, დაახლოებით ასეთი მსგავსი სურათი, იმიტომ რომ ომის პრინციპი ერთდაიგივეა, ის რაც ხდება უკრაინაში. მოლაპარაკებებზეც დაიწყეს უკვე საუბარი, რომ შეიძლება მათ შორის ადრე იყო, რომ ბრძოლის ველზე უნდა გადაწყვეტილიყო, ეხლა საუბარი წავიდა იმაზე, რომ შეიძლება სამშვიდობო შეთანხმებაზე წავიდნენ. აი ვნახოთ რა იქნება. კონტექსტია მოლაპარაკებებზე საუბრის, რომ სხვადასხვა თამთამ სტოლტენბერგის განცხადება ახსენა, მეტი იარაღი უნდა გადასცენ უკრაინას, რადგან რუსეთი ახალი შეტევისთვის ემზადებაო და გერმანიის კანცლერმა თქვა ცოტა ხნის წინ ოლაფ შოლცმა, რომ არ ვაპირებ უკრაინის იარაღით მომარაგების შეჯიბრში ჩართვას. ზელენსკი იმყოფებოდა ბრიტანეთში, შემდეგ საფრანგეთში, ბრიტანეთში მიიღო დაპირება, რომ საჰაერო სისტემებს მიიღებს ბრიტანეთისგან, საფრანგეთში კი პირდაპირ მოუწოდა გერმანიის და საფრანგეთის ლიდერებს, რომ გადასცენ უკრაინას ავიაგამანადგურებლები. აი ამ მოცემულობაში რამდენიმე დღის წინანდელი განცხადება მახსენდება მე ზელენსკის უახლოესი გარემოცვის წევრის და უკვე ყოფილი მრჩევლის არესტოვიჩის, სადაც ის ამბობდა, რომ დასავლეთის სურვილი არის და მცდელობა, რომ უკრაინა გაიყოს ისე, როგორც კორეა, ჩრდილო და სამხრეთ კორეა და დონბასის დათმობა, გარკვეული ნაწილის დათმობა მოუწევს ოფიციალურ კიევსო, არ გამორიცხავდა არესტოვიჩი. ამ მოცემულობაში ცოტა დრო გვაქვს, მესმის ბატონ დავით და მე ისევ ბევრი კითხვა დაგისით, მაგრამ ამ როგორ პასუხო სამში? მე დარწმუნებული ვარ, მოახერხებ რაღაცა ის იმას. მე მომხრე ვიყავი ყოველთვის და ეხლაც ვარ. მე თვითონ ვიყავი თანამონაწილე, როცა დაფუძდა ეს ტელევიზია და ეხა რომ თქვა, რომ ჟურნალისტიკა არ მესმის, ნუ სისულელი იქნება, არც არავინ არ და მე გეუბნებით, არასოდეს არ შეიძლება ხალხის მოტყუება. რასაც ჩვევა ჩვენი ჟურნალისტიკა. თქვენ არ გულისხმობთ ახლა. გაიგეთ ერთი რამ, ვერასოდეს, ვერანაირ პირობებში, ვერასდროს ვერ მოუგებს უკრაინა ომს რუსეთს. ეს არის სული ბოდვა და ყველა მათყუარა, ვინც ამბობს ამას. რუსეთი არის 155 მილიონიანი ქვეყანა, უკრაინაში 42 მილიონი ცხოვრობს და 10 მილიონი გაიქცა, 30 მილიონი კაც ცხოვრობს. ელემენტარულად შეუძლებელია. მეორე, შეიარაღების თვალსაზრისით რუსეთი ეჯიბრება ამერიკის შეერთებულ შტატებს, როგორც შეიძლება უკრაინა მოუგოს ომი. ეს მეორე, ეს არის ყველაფერი ტყუილი და აი აქ ხალხს ატყუებდნენ და უქმნიდნენ რაღაცა ცრუიმედებს. მესამე, ამ ომს აქვს თავისი სტრუქტურა, რომელშიც გარკვევას ქართულ ჟურნალისტიკაში და ქართულ ექსპერტულ საზოგადოებაში არავინ არ ცდილობს. დავაკვირდეთ რამდენიმე პუნქტს ჩემი აზრით, რომელიც ნათელს ხდის ამ ომის სტრუქტურას.
Punctul primul. Iți tuara, tkven ar vambu, iți tuara sa zogadoibam, rom-ruseti, amumși, magalte tankeps, iheneps, zveli modificații, tankeps, te samus da ors, ante otmus da ors. Arcerti, te otmus da ati, te otmus da ati, te otmus da ati, te otmus da ati, arcerti, este tanki, armonacele obs amumși. Holo zveli, iar aghi romlis, utilizația, anu ce am oțara, da daș, lopro zveli, hirda, vidre oameni. Aravin titkme se zaricis. Meore. Iți stuara ce în masa zogadoibam rom, elementarul la tigive tanke, vis raudenove și ginda zveli tanke, vis hutia ta samdia tanke. Ucrainas, arabs, mara romiscen, is tanke, biraza ce în la paracot, hutasi tanke romiscen. Tundați esihos, challenger ori, magalitat, an, leopard erti, an, leopard ori, an, tundați americule, abramsi, omis perimetri are atasorasi kilometri, hutasi tanke, ce romiscen, am den sarmis semen. Realura ti cotxaze meti aric neba. Ata sorasi rogaho. Cotxaze. Es nishtan sro. Erti tanki. Ik neba 3 kilometra manzilze. Amas khude bitkoen. Mashin rotsa rusets. Ik. Marto. 5000 tanki agda. Tundats is T-72 da T-82 zveli tankebi ro iqos. Ik ise ki ara ro. Imat zvel 3 tank jobia erti tanki. Ver jobia. Sheleba 2 sajobos. Anu, vera nairat, vera nairi iarahit, Ucraina, vermu, mugevsom, ses meure, mesam. Acum debi tuarat kven rom, iz gzebi, kinis gzebi, kinis gzaze la parak, iz kini gza, romlita ce, modis es iarahit. Dar ruseț a gzezus de iarahit, abum bis, arcertel ar da obobia ruseț. Arcertel, argir bade, bat kit huarato. Es ro da bumbus, is iarahit, vershemova. Imitoro ruseț surs, რომ NATO maximalul იარაღი რაც აქ თავის საცავებში გამოყოს და ამ იარაღს ბზოლის ველზე ანადგურებს და NATO თვითონ ამბობს რომ 2-3-ზე მეტი უკვე თავისი ადგილობრივი რაც NATO სჭირდება თავისი მარაგის 2-3-ზე მეტი უკვე გახარჯა მესამე თუ მეოთხე თუ მეხუთე არ ვიცი რომელი პუნქტია აკვირდებით თუ არა რომ ამ ომის დროს ეს ომი გადაჭაჭულია ბიზნესთან რუსეთმა ნავთობის, გაზის, რკინის, სხვა წიაღისეულის გაყიდვის ის ორჯერ მეტი თანხა მიიღო, ვიდრე ომის არაომის პირობებში უნდა მიიღო. Და ბოლოს აკვირდებით თუ არა იმას, რომ მოსადი, რომელიც ისრაელია და ნამდვილად სანდოა, მანამდეც ურსულა ფონ ლაინენმა განაცხადა, რომ 120.000 მოკვდა უკრაინელიო და ახლა აგერ მოსადმა გვითხრა, სულ 18.000 ჯარისკაცი მოკვდა რუსი და თითქმის 160.000 ჯარ 156.000 ჯარისკაცი უკრაინელი. Ანუ ხდებით თუ არა რომ ფიზიკურად ხდება განადგურება უკრაინელი ხალხის. 156.000 ეს არის 4 თაობა ქართველების. სტრუქტურა რა არის ამ ომის? სტრუქტურა ის კი არ არის ამ ომის რომ რუსეთმა აიღოს კი რომ დომებოდა ამ კიევს დიდი ხანი აიღებდა. სტრუქტურა ისაა რომ ამ ომის განმავლობაში უკრაინელების სოცხალი, სოცხალი ადამიანები 156.000 სამხედრო დაიღუპა. Აღარ ვლაპარაკობ რამდენი დაიღუპა იქ მოსახლეობა მშვიდობიანი. Და რაც გაგრძელდება ომი, მით მეტი სამხედრო დაიღუპება, საერთოდ შეიძლება იქ ამოწყდეს ერიკა. თაობები იღუპება. Ამ ომში მთელი NATO შეიარაღების 2/3 უკვე გაიხარჯა. თქვენ გესმით რომ აი რომ ლაპარაკობს მაგალითად რომ მე მივცემ აბრამს და რამდენი აქვს ეს აბრამსი ამერიკას თვითონ იციით. Სულ 400 ტანკი აქვს ეგ აბრამს. ეხლა რომ უნდა 34, თქვენ ხوار გონიათ რომ 10000-ობითა ეს ტანკები. Challenger 2 რომ უნდა მისცეს დიდმა ბრიტანეთმა. Სულ 400 ტანკი აქვს Challenger 2. თუმცა რუსეთსაც T-90-ზე მაქვს ლაპარაკი დაახლოებით 500 აქვს, მაგრამ მაინც მეტი. Მაგრამ რუსეთს კიდე 5000 სხვა ტანკი აქვს, გაიგეთ რომ აქ სულ სხვა მასშტაბებია და მიმდინარეობს შეიარაღების მოსპობა, ცოცხალი ძალის მოსპობა, ამავდროულად ბიზნესის კუთხით უზარმაზარი თანხების შემოტანა და ჩვენ დავინახეთ რუსეთმა მისცა ყველანაირი საშუალება, იმიტომ ამერიკას უნდა და ევროპული ბაზარი დაეკავებინა გაზის და ნავთობის, რუსეთმა მისცა საშუალება რომ ევროპამ დაინახოს რომ ამერიკა ამ ბაზარს ვერ იკავებს. გაიგეთ ეს ომი სინამდვილეში შინაგანი სტრუქტურით ბევრად უფრო ღრმა რაღაცა პროცესები მიდის, ვიდრე ჩვენ ვაკვირდებით. Თუ აკვირდებით იმას რომ რამოდენიმე ბანკი, სულ ვამბობ მე, ვის ეკუთ, ვიცით თუ არ ყველაზე დიდი ფულადი ორგანიზაცია ამერიკაში რომელია, რომელიც არეგულირებს ფულის კურს, პროცენტებს? ამერიკის ფედერალური სარეზერვო ფონდი.
Tu iți ceva mosahle obamro, Americii federaluri sare ze vopondi, arari sahebzi po organizație. Iți ianes, arici ian. E sari kerzo organizație. Tu ai ghes mitro, Americii federaluri sare ze vopondi, sadat teli okros maragi inaheba. Romelic adgen sa procento gana kweteps, centralul banc tanel, tadratke ma undabra, mokre, ari kerzo organizație. Vinarian am kerzo organizație splobele. Ეს არიან სოფლიოში გამოჩენილი ცნობილი ბანკები. Და იცით თუ არა ამ ბანკების ნახევარი ყოველგვარი სანქციების ავლის გარეშე აგრძელებს რუსეთთან მუშაობას. Ანუ ამ ომში ბევრი ისეთი რამ ხდება, რაც საზოგადოებამ არ იცის და ეს არ არის ესეთი უბრალო ომი და პარალელურად სულ მიდის ვაჭრობა კულუარებს მიღმა ამერიკას და რუსეთს შორის და ამას აღარავინ არ მალავს. Lavrov's roiki trebian, pirda pe nizahis ro, ratkma unde oeha, rusetii sagare o dazuri stau hemzvanele șeftau, CIA, SSG, CRU, anu, centralul de sadazuri o americis hemzvanele so, tu la hoar șeftau dau, anu, ak, idege u nebit, suler tramezo, didi imperiebi, soplio sinați leben helahla, meurem soplio mizmereb, soplio gadanațilda, ehla este SSG, da irgua, didi imperiebi, da esari ruseti, esari America, irvel rikshi, ცდილობს გერმანია ამას ჩართვას და საფრანგეთი ცდილობს და დიდი ბრიტანეთი ესენი ხელახლა ხდება მსოფლიოს გადანაწილება და ეს უკრაინის ომი არის მხოლოდ ამ მსოფლიო გადანაწილების მექანიზმი რაღაცა მიმდინარეობს და ეხლა გავიგეთ რომ აი გავყოთ მოდი რა როგორც კორეა ხო იყო ჩრდილოეთი და სამხრეთი გაყოფა მაინც არ გამოვა იმიტომ რომ ამ ნაწილებს რუსეთს მიაქვს მაგრამ სულ კულუარებს მიღვა Iată creșeci, roi tu, mi-am dinerul, sunt cu ochiul meu, sunt la parakeba, te iubu pe bau, bravo, halchi. Aia sunt la gavigo, ce enda. Acrogamul de zogierti, copilii deputati, ian deputati, da, mi-au uitat, hoti, pita, gone privat idioti, romelici zahisro. Modi ehla, ce enda, ce enda, ati atasikaci, gamu, uiho, no, da, da, vartat, rusec, da, ucraina, schari, da, ucirot, no, ehla, amas, sa e tot, ugunul, robisto, roalia, es. Asorbos da, textmetia ta sicație e tare, gesmit e sari, odhi taoba, cartolebis, cartolebis, dres, taoba, are urmoția ta sicație. Ce e, chiar dacă tu le bai, se zice, a, s-am greșit, da, acrobe, cu la pers. Da, iis ca ți vința mea, s-am bob, si iis, arți, schinval și copilul, odhmos da, ti-a înțeleg, și arți abhaze și copilul, s-ar tu țar mod genara, cum era are. Da, arți orieta struvața elies, mi s-ra i-o, da, ai schalchi la paracos. Cu e ca nas gupave, n-ai sta gaui gocioi. Didi madloba, didi bodishi, da, vrem și doi bine, didi patriot semit, cu e nsma gure. Ide u conda, githo, mă grăma, agar guadzile strova, mi s-a zis la uva, sam tuhart, patriot alien, si stam zdomare, da, uite, arhan mă uraui, da, Cristian Democratul Partei, stam zdomare, va când gocia Giorgio Astom Robne, în obiectiv, mereu stau de ispirul, na hvar, sram de nimet soci, s-a stom Robne, da, teme bit, da, brunde bit, pirda, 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 pirda,